Didi pativia is rom Jims sheizleba chveni megobari vutsodot. Bednieri var imit rom igi beu rames aketebs tkventvis da tkveni momavlisatvis. Didi privilegiaa chemtvis tsarmogidginot chveni mokrzalebuli sakhlis saotsari megobari Jim Carrey. Ძალიან მიხარია ყოფნა. მიხარია რომ ამ ყოველივეს ნაწილი ვარ. Ეს ჩემთვის დიდი პატივია. Მინდა მადლობა გადაუხადო მამა გრეგორის იმისათვის, რომ აქ მომიწვია. Იმედი მაქვს, მას მხოლოდ საკუთარი თავისთვის არ მოუწვევებარ. Მინდა ვთქვა, რომ ჯერა ეს ოთახის სავსეა ღმერთით. Თქვენ ჩემთვის გმირები ხართ. Აღფრთოვანებული ვარ თქვენით. Ამ კარში შემოსვლით თქვენ გადაწყვიტეთ, რომ ამ ოჯახის წევრები გამხდარიყავით. თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ სიბნელე უკან დაგეტოვებინათ და ასეთი გადაწყვეტილების მისაღებად დიდი გაბედულებაა საჭირო. Მინდა გითხრათ, რომ უკანასკნელი რამდენიმე წლის განმავლობაში ცხოვრებამ ბევრი გამოწვევის წინაშე დამაყენა. Ყოველივე ამის შემდეგ შემიძლია ვთქვა, რომ ტანჯვას დიდებისკენ მიყავართ. სინამდვილეში ეს მართლაც ერთადერთი გზაა. ჩვენ არ უნდა უარყოთ ჩვენი ტანჯვანი და დანაკარგები და შემდეგ ორს შორის ერთ-ერთი უნდა ავირჩიოთ. ან ავირჩიოთ წყენა, რომელსაც შურისძიებამდე მივყავართ და გვიბიძგებს, რომ სხვები დავაზიანოთ. ან ავირჩიოთ პატიება, რომელსაც მადლისკენ მივყავართ. Თქვენი აქ ყოფნა იმის ნიშანია, რომ თქვენ უკვე აირჩიეთ ორში ერთი. თქვენ აირჩიეთ პატიება, რომელიც გიხსნით მადლისკენ მიმავალ გზას სწორედ ისე, როგორც ქრისტემ გააკეთა ეს ჯვარზე. ის საშინლად იტანჯებოდა. გატეხილი და დათრგუნული იყო სრული სიმარტოვითა და ეჭვებით. ეს თქვენს გაგივლიათ ცხოვრებაში. Машини ясом მიიღო გადაწყვეტილება რომ იმ ადამიანებისათვის რომლებიც ტანჯავდნენ მას პატიებითა და თანაგზნობით შეეხედა ეს არის ის რაც თითოეულ ჩვენგანს გვიხსნის ზეცის კარს ამას გისურვებთ ყოველ თქვენთაგანს ამას გისურვებ ჩემ თავს ვიცი რომ არ აქვს მნიშვნელობა მე რა გადავიტანე, რადგან ბევრ თქვენთაგანს ჩემზე მეტი გადაუტანია და უტანჯია. მაგრამ ესაა ის რის გამოც აღფრთოვანებული ვარ. იმიტომ რომ თქვენ აქ ხართ და თქვენ მიიღებთ მადლს, რადგან მიიღეთ სწორი გადაწყვეტილება. სწორედ ამიტომ მიხარია თქვენთან ყოფნა. მიხარია რომ ამ ყოველივეს ნაწილი ვარ. გმადლობთ. გმადლობთ мама გრეგორი. რაღაც გულზე მომეშვა. ისეთი კეთილი ხართ ჩემ დამი. რა კეთილი ხართ ჩემ დამი. ასევე მინდა გითხრათ იმ პროგრამის შესახებ, რომელიც უნდა წარმოვიდგინოთ. ვიცი რომ ეს ცოტაუდან უცნაურად და ექსცენტრიულად ჩანს. ბევრი ადამიანისთვის, განსაკუთრებით მათთვის, ვინც გარკვეული ტრავმა გადაიტანა, ვისაც უჭირს სხვების ნდობა, ვინც ფიქრობს, რომ დღის განმავლობაში რამდენიმე წამით თუ დახუჭავს თვალებს, გამოტოვებს შოუს, რომელიც მის თავში ხდება. ჩვენ ყველანი საკუთარი აზრების მახეში გავებით. განსაკუთრებით ისინი, ვინც საშინელი რამეები გამოსცადა ცხოვრებაში და ჰგონია, რომ ეს აზრების სინამდვილეა. არსებობს განსხვავება გამოგონილ საფრთხესა და ნამდვილ საფრთხეს შორის. ხანდახან რთულია ამ აზრების ჩახშობა. მაგრამ ჩემთვისაც და სხვა ბევრი ადამიანისთვისაც ლოცვა იქცა საშუალებად
რომელიცაც ვახშობ ამ აზრების ხმას. ვაცნობიერებ იმას, რომ აზრები მხოლოდ აზრებია. ისინი მოდიან და მიდიან, როგორც ღრუბლები ცაზე. ლოცვა გვეხმარება დავობრუნდეთ სიმშვიდითა და მშვიდობით სავსე მდგომარეობას, რადგან ყოველდილით ვიღვიძებთ. Wachelt twalips da show იწება. Ზოგიერთისთვის კი თრილერი. არ შეგიძლია ამ ყოლაფრისგან თავის დაღწევა. ამიტომაც ამ მნიშვნელოვანი რომ დღის განმავლობაში რამდენჯერმე გაჩერდეთ. ეს ისევე რეალურია როგორც აზრები. მაგრამ მე ხომ უფრო მეტი ვარ ვიდრე ეს აზრები. გაცილებით მეტი ვიდრე ეს ფიზიკური სხეული. ადამიანები ლაპარაკობენ ყველგან მყოფი ღმერთის შესახებ, მაგრამ არავინ უფიქრდება იმას, თუ რას ნიშნავს ეს სიტყვები სინამდვილეში. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი სხეულის თითოეულ უჯრედში ღმერთია. გარშემო რაც არის, ყოველივეში ღმერთია. სწორედ ამიტომ, როცა კეთილ საქმეებს აკეთებთ, ცდილობთ უარყოფით გარემოზე მაღლა დადგეთ. გააკეთოთ რაღაც დადებითი თქვენთვის, თქვენი ოჯახისთვის. თქვენ ხართ ღმერთის გული, თქვენ ხართ ღმერთის თვალები. და როცა ასეთი პოზიციიდან საუბრობთ, თქვენ ხართ ღვთის ხმა. მაშინაც კი როცა პურს აცხობთ აქ, ამ სამზარეულოში. ეს ზიარებაა. თქვენ საკუთარი მუშაობით ადამიანებისთვის კურთხევა მოგაქვთ. თქვენ წუთის სოფელს ემსახურებით თქვენი მუშაობით. ეს ზიარებაა. ეს ქრისტეს სხეულია. მადლობას გიხდით ყველაფრისათვის, რასაც აკეთებთ. საოცარი ადამიანები ხართ. ჩემპიონები ხართ. მე აღფრთოვანებული ვარ თქვენით.